გამარჯობა მეგობრებო, ეს არის ინგლისურის მეორე გაკვეთილი და დავიწყოთ. რა გაქვს არის what do you have? ახლა ჩემთან ერთად გაიმეორეთ სამჯერ. What do you have? What do you have? What do you have? ოჩახ, ძალიან კარგია. შემდეგი სიტყვა არის ქაღალდი. ქაღალდი ინგლისურად არის paper, paper, paper. ახლა თქვენ. ძალიან კარგია. შემდეგი სიტყვა არის წებო. ინგლისურად წებო არის glue. ჩემთან ერთად გაიმეორეთ სამჯერ. Glue, glue, glue. ახლა თქვენ. ყოჩახთ, ძალიან კარგია. კალამი ინგლისურად არის pen. ახლა ჩემთან ერთად სამჯერ გაიმეოროთ. ხმა არ შემიგრძნოთ, ეს ჩემი ძაღლია და ხშირად ყევს ხოლმე, ამიტომაც ვიდეოს ახლა ვერ დავშვი. Pen, pen, pen. ახლა თქვენ. ძალიან კარგია. ეხლა შემდეგი სიტყვა. საღებავი ინგლისურად არის paint. აქ ისე ვიყურები. Paint. Paint, paint, paint. ახლა თქვენ. და ბოლო, მაკრატელი. ინგლისურად არის scissors. Scissors, scissors, scissors. ახლა თქვენ. აქ ვიდეოშიც მოხვდა. ძალიან კარგია მეგობრებო. დაალოდეთ მესამე გაკვეთილს და ბაი.